Hello everyone, მოგესალმებით სულ ყველას. ეს მე ვარ მირო და თქვენ ხართ ახლა რა თქმა უნდა მიროს ჩანელ და რატომაც არა მეგობრებო, დღეს მე განსხვავებულ ვიდეოს გთავაზობთ და ვინაიდან და რადგანაც ეს არხი არის ზოგადი არხი და არ ემთმობა კონკრეტულ მიმართულებას და რა თქმა უნდა ამ არხზე ძალიან ბევრნაირი ვიდეოები დაიდება, რა თქმა უნდა, აი მეგობრებო, ჩემი სურპრიზი სპეციალურად 50 subscriber-ისთვის, რისთვისაც დიდი მადლობა. აი მეგობრებო, და დღეს ჩვენ გვექნება ჩემი პირველი ვიდეო და საქართველოსი და მსოფლიოში აღიარებული მუკბანგი, აი მეგობრებო, აი მუკბანგი. და ჩვენ უნდა ვჭამოთ თევზი, ანუ ზაფხულის სეზონის მუკბანგი, ზაფხული არ არის, მაგრამ ზაფხული ვიტამინდებია და რა თქმა უნდა ლუდი, აი აბა, გაგიმარჯოთ ლუდის მოყვარულებო და თევზის მოყვარულებო, ძალიან მაგარი, აი ჩემი პირველი მუკბანგი და თუ ეს ვიდეო გაამართლებს, აუცილებლად გადავიღებ სხვა მუკბანგებსაც, მაგრამ გპირდებით, რომ სხვა არხი შეიქმნება სპეციალურად მუკბანგებისთვის. დავიწყოთ და ამ ვიდეოშივე გაიგებ თუ რომელი იუთუბერებს გიყურებთ და რომლებიც გამიგია. ძალიან კარგი და ძალიან საუკეთესო პირველი შემთთვის იუთუბერი ნინი კვირიკე, ძალიან მიყვარხარ ნინი, ისი როგორც მიყვარხარ და როგორც მიყვარს ნინი ზოგადად, ძალიან მიყვარხარ და შენ რო არა საქართველოსში მუკბანგი არ იქნებოდა, ნუ ჩემთვის და არავი, ნუ მოკლედ მე პირველი შენ აღმოგაჩინე საქართველოსში მუკბანგერი. ასევე თათიას ვლოგსი, ძალიან მაგარი თათიას ფემილი, უფრო სწორედ, ასევე ქეთის ფემილი ვლოგსი, ძალიან მაგარია, იუთუბერები არიან ხართ სულ ყველა და რა თქმა უნდა ქეთის აქვს სპეციალურად შექმნილი არხი მუკბანგებისთვის, ანუ ორი არხი აქვს მას, ძალიან მაგარი. ასევე კიდე, ნუ ეს თვლი ვისაც ვლოგერებს გიყურებთ, რა ვიცი, ნუ მოკლედ ესა გამიგია კიდე ნატოს ვლოგს, მარის ვლოგები და ისა დიანას ვლოგსი და ძალიან ბევრი ვლოგერები ხართ, რომლებსაც კი რომლებიც გამიგია, მაგრამ აი ამ სამს, ნინი შენ, ისა ქეთი შენ და თათია შენ გიყურებთ და გამოწერილებიც მყავხართ და რა თქმა უნდა ველოდები თქვენგან ახალ-ახალ ვიდეოებს და არ მაკლდია. ასევე მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ მარტო ისა მუკბანგების ვიდეოებს არ უყურებ, ძალიან ბევრ ვიდეოებს უყურებ, ანუ ზუმერის ვიდეოებს, ელიტ ელექტრონიკსის ვიდეოებს და ასევე ცალკეული იუთუბერების ვიდეოებს, როგორიც არის ზიპერა, გოულეთს პლეი, ძალიან მაგარი ადამიანი ხარ, მართლა მაგარი, ძალიან მაგარი ადამიანი, ნუ მოკლედ საეჭო კაცი, ძალიან მაგარი ადამიანი ეგეც, არანაკლები. და ასევე კიდე, ნუ არავინ მინდა გამომრჩეს, ნუ დავი, ძალიან ბევრები ხართ, ვისაც გიყურებთ, ასევე იმ უცხოელებსაც უყურებ, ფლოპსი კარტერს და ასევე თქვა ძალიან ბევრ ისა რა ქვია, ძალიან ბევრ ტექნო რივიუერს, ანუ ჯერი რიგი ევრისინგს და ძალიან ბევრ რამ ვინმეს, ნუ მოკლედ ძალიან მაგარი. ეხლა დავიწყოთ რა, გავაგზელოთ დავი ისა და როგორ გითხარით, გაგიმარჯოთ ლუდის მოყვარულებო და თეოზის მოყვარულებო. და იმედია მოიწონებთ, იმედია დაალაიქებთ, დააკომენტარებთ, დაასაბსკრაიბებთ, აი და აბა ნახოთ გაამართლებს, ანუ რატომაც არა, რა ვიცი, თუ გაამართლა მეგობრებო, გპირდებით, რომ ძალიან ბევრ მუკბანგებს გადავიღებ და ძალიან სხვადასხვა რამის და თუ რა თქმა უნდა გაამართლებს, გპირდებით, რომ შევქმნი ცალკე ამ არხს და იმ არხზე მხოლოდ მუკბანგები დაიდება. ძალიან ბევრი იუთუბერი არსებობთ კიდე, ვისაც გიყურებთ, მაგრამ ეხლა აღარ მახსოვ ხართ, აი იმდენად გახარებული ვარ და იმდენად გაოცებული ვარ, ანუ გაოცებული რა, ყველა იღებს მუკბანგს, მაგრამ ჩემ არხზე არ ყოფილა ესეთი, მე რაღაცა მეგობრებო და იმედია რომ მოიწონებთ და აი
როგორც გითხარით სპეციალურად 50 subscriber-ისთვის აი ეს მუკბანგი იქნება თქო. მუკბანგი იქნება რა, არაფერი არ მითქვია, მაგრამ აი სურპრიზი მინდოდა შემომეთავაზებინა და აი ჩემი სურპრიზი არის მუკბანგი. თუ რამე ხმას გაიგებთ, არავინ არ შეიმჩნიოთ ნამდვილად, იმიტომ რომ ნამდვილად არ არის შესამჩნევი. აი ნამდვილად ეს არის. და ეხლა რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ 50 ვართ უკვე, 50 ვართ და რა თქმა უნდა უნდა მოემატოთ და უნდა რა თქმა უნდა გააქტიურდეთ, ნუ ხართ პასიურები. მართალია რამდენიმე დღის წინ დავდგე შორტი ამის შესახებ, რომ დაელოდეთ მაგარია მეთქი, მაგრამ ვერ მოახერხე ეს დღეები გადაღება და აი გთავაზობთ აი ჩემ ახალ ვიდეოს მუკბანგს, რომელიც გახლავთ თევზის და პივის მუკბანგი. სხვა რა უნდა ინათ, რომ ამ ზაფხულის და გაზაფხულის სეზონზე, თუმცა ზაფხულის და გაზაფხულის სეზონი დაშუაშია, ყოველთვის არის პივის და თევზის სეზონი ჩემთვის. ანუ დრო არა აქვს ამას ნამდვილად სპეციალური შერჩეული სპეციალურად და რა თქმა უნდა ყოველთვის არის კარგი პივა და თევზი. ნუ პივა, რა თქმა უნდა პივა, რა გინდა პივა დაუძახეთ, გინდა ლუდი, გინდა ბირი, გინდა რაც გინდა დაუძახეთ, რა თქმა უნდა ის ამოუნეთ და რა თქმა უნდა მეც მას ამოუნეთ და დააკლოთ ლაიკ, საბსკრაიბ, კომენტარ, შეარები. და აი აბა ნახოთ რა სიზამთ, მეგობრებო, რა სიზამთ. ეს თქვენ აქტიურობაზეა დამოკიდებული, თუ როგორ გაგრძელდება არხის განვითარება და არხის მომავალი, რა თქმა უნდა, და თუ რა თქმა უნდა იაქტიურებთ ამისთვის ცალკე არხს შევქმნი, სადაც მარტო მუკბანგები დაიდება და რაც შეეხება ასმრებს, ასმრებსაც შევეცდები რომ დავდო. მაგრამ ძირითადად მუკბანგები იქნება. თუ რამე ხმას გაიგებთ, არ შეიმჩნიოთ. და ვინც რა თქმა უნდა ჯერ კიდე არ იცის თუ რას ნიშნავს ჩემთვის Nintendo, უყურებ ჩემ ვიდეოებს, უყურებ ჩემ არხს და გაიგებ თუ რა არის ჩემთვის Nintendo და რა თქმა უნდა იმას გაიგებთ, რომ რა თქმა უნდა Nintendo ნიშნავს ნინის ძალიან მაგარ და სასწაულს სიყვარულს, ანუ ნინი ძალიან მიყვარს და Nintendo-ს ამას უკავშირდება და ასევე ნაინ, ანუ კაცრავად ნაინ 9 არის, მაგრამ მე ნინს ვიძახი ყოველთვის, იმიტომ რომ მე ნინი ძალიან მიყვარს და ამიტომ ვიძახი და რა თქმა უნდა აი ეს მუკბანგიც ნინი კვირიკეს დამსახურება, უფრო მარტო ნინი კვირიკეს არ გულისხმობ ნინის სიყვარულში. ნუ ეს თუ ვინ არის ის ნინი, ვინ არის ის ნინი ვინც ძალიან მიყვარს და რა თქმა უნდა უფრო მეტის გასაგებად გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ და კომენტარეთ და საბსკრაიბეთ და შეერთ გააზიარეთ. ძალიან მაგარი ადამიანია, ძალიან სასწაული. ნუ მოკლედ და რაც შეეხება მუკბანგს, აი ნინი კვირიკეს თან ტელევიზორში ამ დროს ნინი კვირიკეა ჩართული, გაჩვენებთ ახლა. აი მეგობრებო, აი აგე და ისიც მუკბანგობს, ასე ვთქვათ,
იმას ძალიან მაგარი მუკბანგი და ნუ მოკლედ ძალიან მაგრები ხართ ყველა ვინც გამოიწეს და ვისაც გამოწერილი ყევათ ძალიან მაგრები ხართ და რა თქმა უნდა ჩემ თვალში ისევ და ისევ ისე დაფასებულები ხართ როგორც არასდროს და რა თქმა უნდა ვინც არ ხართ გამომწერები გამოიწერეთ და ლაიქეთ და კომენტარებით და საბსკრაიბებით და აღჭიეთ გააზიარეთ არხი და როგორც გითხარით უკვე არა ერთხელ თუ ამ ვიდეომ გაამართლა რა თქმა უნდა შევქმნით ცალკე არხს რომელზეც დაიდება მარტო მუკბანგები აი ნამდვილად ძალიან კარგი შებოლილი თევზი, შებოლილი ხამსა, შებოლილი ჭიჭკინა რაც გინდა დაუძახეთ. კიდე ერთხელ გეუბნებით, მეგობრებო, ნუ ხართ პასიურები და გახდით აქტიურები და ნუ წესთ კი არა. გამოიწერეთ არხი და დაწერეთ რაც შეიძლება, ბევრი ლაიკი, ბევრი კომენტარი და ბევრი საბსკრაიბი და ნუ მოკლედ ყველაფერი გააკეთეთ, რასაც აკეთებთ ხოლმე ნებისმიერი იუთუბერის შემთხვევაში, ან უმეტესობა იუთუბერის შემთხვევაში და რა თქმა უნდა უფრო მეტი სტიმული მომეცით და რა თქმა უნდა თქვენც არ მოგაკლდებათ ვიდეოები. აი ეს კი სპეციალურად 50 საბსკრაიბერისთვის გავაკეთე მეგობრებო, რომ დღეს ჩავწერე მუკბანგი. დღეს ძალიან მაგარად იმედია გაგახარეთ და ძალიან სასწაული იქნება. და რა თქმა უნდა ჯერ შორია, მაგრამ 6 ივნის რა ხდება, ძალიან გაინტერესებს და რა თქმა უნდა ყველა საინტერესებს, მაგრამ 6 ივნის ძალიან მაგარი რამე ხდება, თუ ჩემი არხის მაყურებლები ხართ და რა თქმა უნდა ხართ ბევრი, ალბათ უნდა იცოდეთ, ანუ ნუ მოკლედ ძალიან მალე, ანუ უნდა იცოდეთ ან ძალიან მალე გაიგებთ თუ რა ხდება 6 ივნის, დაველოდოთ მეგობრებო 6 ივნის და ძალიან მაგარ რაღაცას შემოგთავაზებთ და თუ რა ხდება ძალიან მალე გაიგებთ 6 ივნის გაიგებთ და ძალიან მაგარიც იქნება და მანამდე კი გამოიწერეთ არხი და დალაიკეთ და კომენტარეთ და საბსკრაიბეთ და ნუ მოკლედ დამასაპორტეთ რა როგორც ესეთი ყველა მოგესალმები ციფრულო ოთახო, ძალიან მაგარი არ ძალიან მაგარი არხი, ძალიან მაგარი ადამიანი გაო შეკელაშვილი, ძალიან მაგარი ასევე ლევან მალანია, რავი ყველას მოგესალმებით მეგობრებო, ყველას ვინც ახართ გამომწერები და ვინც არ ახართ გამომწერები, მაგრამ ვინც არ ახართ გამომწერები გახდით გამომწერები და ნუ ხართ პასიურები. რატომღაც იმედი მაქვს, რომ ამ ვიდეოს დადების შემდეგ მომემატება გამომწერები, მაგრამ რა თქმა უნდა, ნუ მოკლედ რა ბევრჯერ ვთქვი უკვე, რა თქმა უნდა, მაგრამ აუცილებლად უნდა ისკნათ, გააქტიურდეთ და ნუ ხართ პასიურები.
კახელი კაცი ვარ, მეგობრებო, კახელი ვარ, მაგრამ პივა ძალიან მიყვარს ღვინოსთან შედარებით, მაგრამ რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა ვის არ უყვარს პივა და ვის არ უყვარს ღვინო და ვის არ უყვარს ზოგადად დალევა და კარგი ცხოვრება და ყველა ესეთ ხალხს გაგიმარჯოთ. ლუდის თევზის და ზოგადად კარგი ჭამასმის მოყარულ ხალხს და რა თქმა უნდა ყველას გაგიმარჯოთ და რა თქმა უნდა თუ არ ხართ გამომწერები გახდით და დალაიკეთ და კომენტარებით და საბსკრაიბებით და შეერეთ გააზიარეთ არხი. რა საკვირველია, ძალიან მაგარი, იმედია რომ ნამდვილად დაფასდება ჩემი შრომა და რა თქმა უნდა მომემატებიან გამომწერები, მაგრამ კიდე ერთხელ გეუბნებით, ნუ ხართ პასიურები, იმიტომ რომ ეს რა თქმა უნდა ესა სულად აისახება ჩემზე რა ჩემ არხზე, იმიტომ რომ მე ნუ მიკლავთ ვიდეოების გადაღების სურვილს, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა როგორც ნებისმიერი ან უმეტესობა იუთუბერის შემთხვევაში აკეთებს, ყველას დაფასება ჭირდება და რა თქმა უნდა მეც მათ რიცხვს მივეკუთვნები და რა თქმა უნდა თქვენს დაფასებასაც არ შევწყვეტ მეგობრებო, იმიტომ რომ მე არ მოგაკლებთ ვიდეოებს, არ მოგაკლებთ სიურპრიზებს და ის სიურპრიზი ეს ერთი სახეზეა, კიდე ერთი უფრო სწორედ და ეს არის მუკბანგი მეგობრებო და რა თქმა უნდა უნდა დაფასდეს და რა თქმა უნდა ჩემგანაც დაფასებულები ხართ მეგობრებო, ჩემგან დაჟე იმაზე მეტად ხართ დაფასებულები ვიდრე თქვენი გამოწერები. მე ყველას მოგიკითხავთ ვინც ხართ გამომწერები და ვინც არ ხართ, თქვენ კიდე გახდით გამომწერები და ნუ ხართ პასიურები, გახდით აქტიურები და რა თქმა უნდა უფრო გავიზარდოთ მეგობრებო, ანუ გავიზარდოთ არხი გაიზარდოს და უფრო მოკლეთ ვიხალისოთ, ძალიან კარგი ეს არის და ნუ მოკლეთ როგორც გითხარით მიროს ჩანელი, იმიტომ დავარქვი მეგობრებო რომ ამ არხზე დაიდოს ყველანაირი ვიდეო და არ დაეთმოს კონკრეტულ მიმართულებას. მეც ასე მირჩევნია რომ კონკრეტული მიმართულება არ დავდომარტო და დაიდოს ყველანაირი ვიდეოები და ამისთვის ხელი უნდა შემიწყოთ და დალაიკოთ და კომენტაროთ და საბსკრაიბოთ, გააზიაროთ და შეერთოთ არხი. აი როგორც ხედავთ, ბაკალი დაგვიმთავრდა, ცარიელია. აი ცარიელია ბაკალი, მაგრამ რაც შეეხება თევზს, კიდე არის, აი ნუ ეს ცალიღა. ამის გამოგატოვებას რა გააზრი აქვს? არა, ერთ ცალი არ არის, ორი ცალია. და ეხლა უკვე მალე დამთავრდება ვიდეო. ხო, და კიდე რაც მინდოდა მეთქვა, ცნობილი ესა მუკბანგერი და რა თქმა უნდა ცნობილი ASMR-ი, ანუ ეგეთი ცნობილი არის ზაკ ჩოი, რომელსაც უცხოელს უყურებ, ძალიან მაგარია ის ადამიანი, ძალიან მაგარი რა თქმა უნდა ქართველებთან ერთად და რა თქმა უნდა ყველასთან ერთად, ვინც ესეთ ვიდეოებს იღებს, ძალიან მაგარია. აი როგორც ხედავთ, დაგვიმთავრდა ჩვენ ნადავლი, ანუ ნადავლი რა, დაგვიმთავრდა ჩვენ თევზი, დაგვიმთავრდა ლუდი, დაგვიმთავრდა ნუ მოკლედ, მაგრამ სანამ დაგვიმთავრდება ვიდეო, კიდე ერთხელ შეგახსენებთ, გამოიწერეთ და ლაიკეთ და კომენტარეთ და შეერთ გააზიარეთ და საბსკრაიბეთ არხი და რა თქმა უნდა მომეცით სტიმული რომ უფრო მეტი გადავიღო და როგორც გითხარით კიდე ერთხელ, თუ ეს ვიდეო გაამართლებთ და რა თქმა უნდა მოიწონებთ და გამოიწერთ და ლაიკებთ და კომენტარებთ და შეერებთ გააზიარებთ არხს, მაშინ მეგობრებო ამ არხზეც დაიდება მუკბანგები, მაგრამ სპეციალური არხი შეიქმნება ამისთვის და რა თქმა უნდა უფრო მეტი იქ უფრო მეტი მუკბანგები დაიდება,
ნუ ეხლა კი რა უნდა გითხრათ, აბა, like, subscribe, comment, share, don't forget please. აბა ჰე, აბა ჰო და თქვენთან ერთად იყო მირო და თქვენ იყავით არხზე. მიროს ჩანელ, აბა ჰე, მეგობრებო, ყველანი მიყვარხართ, ყველა ვინც ხართ გამომწერებელი და ვინც არა ხართ და ვინც არა ხართ გახდით, like, subscribe, comment, don't forget please.